Салами, чему каргебу. Здравствуйте, мои дорогие друзья. Ეხლა чему каргебу. დავიწყოთ გახარიათი. გახარიათი დავიწყოთ. რომელსაც ლანჩხუთის რაიონში ჯერ იყო შევარდნაძის ბანდა, შევარდნაძის ბანდები. ხო და შემდეგ ახლა გახარიას ბანდა დაემატა. კიდე ლანჩხუთში მოქმედებს ახლა გახარიას ბანდა. ხალხი რომ მუშაობს ქართველები იმაზე ჩინელები რომ აშენებენ იმას თქვა გზას, მაგ ჩაბუდრებულია პირდაპირ გახარიას ხალხი. ხო და ჩემი შვილი მუშაობდა იქინე და რამდენი ფული წაართვეს. წითელი ამუშავებდნენ 19 ლარად ამუშავებდნენ, 19 ლარად 5 ბავშვიან იმას კაცს, 5 ბავშვიან კაცს ისე 19 ლარად ამუშავებდნენ. ხო და ყავს იქინე რაღაცა ბანდა მისი, შარაბაი და მარაბაი და არ ვიცი, კაროჩი და ას მაინტერესებს მაგენის პირდაპირ გახარიას ბრალია მაგი. პირდაპირ გახარია ამასთან ერთად ჩაბუდრებულია რუსთავში. რუსთავშია ჩაბუდრებული. და იქ რაც ქარხნებია ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური აზრით ეს გახარიას ხალხს ეკუთვნის. ჩემი სუბიექტური აზრით და კაკრას ამიტომ გააყალბეს ლანჩხუთში არჩევნები. გაიგეთ თუ ვერ გაიგეთ ხალხო. გახარია როგორ შევა პარლამენტში, როგორ შევა გახარია პარლამენტში. მთელი საქართველო აღდგება, იცოდე. და გამოგიტანენ იქიდან გახარია და იმის მაიმონ. გამოიტანებენ იქიდან საკაცეებით პარლამენტიდან. მე თქვენ ამას პირდებით. ან მე ან თქვენ იცოდე. არავით არის დათმობა. გახარია ლანჩხუთში რამდენი ხალხია დახოცილი იცი? რეზო ხაჟომია მოკლეს. ადამიანს დაველაპარაკეს სულ ორჯერ. ორჯერ დაველაპარაკე და მე შეხედენ რომ მე ველაპარაკებო და მოკლეს კაცი რისიკიბო მისმა სიზემ თქვა რომ მისმა სოლიზმა თქვა კიბო რისიკო კიბო ჯერ ერთი ექსპერტიზა უნდა ჩატარდეს იქინე თუ კონდა მართლა კიბო ხო და ახლა ჩემს თქმაში აგენ უკვე დაიმასიზამენ მოაგუდულებენ თავიანთ საქმეს რომ იტყვიან გურულების ენაზე ასე არ გამოგივათ იცოდეთ თქვენ ხაჟომია რეზო ხაჟომია კგბ-ს იგი რომელიც კარგი კაცი იყო მართლა კგბ თუ კი იყო და კარგი ადამიანი იყო რეზო ხაჟომია მაგრამ რაღაც მეგრელი იყო აგენ ამ საზიზღრებმა კიმერიელებმა და იგენმა რა ქვია გურულებმა მოკლეს ეგენი არ არიან ქართველები გეუბნები არ არიან ქართველები ეგენი ხო იმის გარდა რამდენი ხალხია ლანჩხუთში ახლა ყველას არ ვიტყვი არ მაქვს ამის დრო რომ ყველა თქვა ყველა ვიცი ხო და მაგრამ დავასახელებ რამოდენიმე პატარაიების ხომ გენოციდი ისე ჩიბაჩი პატარაიები მოკლეს ვახტანგი პატარაია და მისი იგი რა ქვია ხო და აქ ჩხაიზნების ბანდამ კიდო ჩხაიზნების ბანდამ გეუბნებით ამას მე ხო და კიმერიელები არიან ჩამოსული იქინე კიდე და საშინელი სახელებს უძახიან იმას და ხო აგენმა ბევრი ხალხი მოკლეს როლანდი ჩამოახჩვეს როლანდი ნუსუბიძე ჩამოახჩვეს ბევრი ხალხი ყველა ხო ეს რეზო ხაჟომია გიორგი ცინცაძე გულიას ქმარი გული ეთქვა ქალს პატარაია იყო ხო და იქ კგბ-ს მაშინ მოკლა გაუშვენ იქინე ერახში ხო და იქინე მოაკლევინეს სხიდაშელმა და იმან მაგ ნაგვებმა მაგას რა ვადევინდო ისერში მაგაზე წაჭერილი ყველას და ყველას ხელი ხო ასე აგერ ახლა იყო ველაპარაკე რა არის რამოდენიმე ხანია გასული ჩემი იმასთან დალაპარაკება და მოკვდა კაციო სოლიზმა მეუბნება მისი აგერმა მოკლე ამ ბანდიტებმა ახლა კიდე ბიძინა ჩემო კარგო ბიძინა როდის დაიწყება იარაღის ამოღება ხალხიდან როდის დაიწყება იარაღის ამოღება ხალხიდან გეუბნები ამას გეკითხები მე დაგესახელებ ამასაც მაგრამ ახლა სულ ვაბანგზე არ გადავდივარ დაგესახელებ ვისა აქვს იარაღი ხო და როდის მოხდება ამ ხალხიდან იარაღის ამოღება გეუბნები ლანჩხუთის პოლიცია
ლანჩხუთის პოლიცია გვარჯალაძე რომ ხარ იქინი არა კარგი ბიჭი ხარ ხო და კარგი ბიჭი ხარ ნუ იმასის და ნუ წაყვები ამ ბანდიტებს და იმას იმუშავე წესად იქნები დიდხანს ძალიან კარგი ახალგაზრდა ხარ ვიცი ძალიან კარგი ახალგაზრდა ხარ ხო და ამიტომ ამოიღე იარაღი ლანჩხუთის რაიონში იარაღები აქვენ ხალხს თუ დავჭი და გეტყვი მე ვის აქ რამოდენიმეს გეტყვი მე ორს ვიცი რომ ნაღდი აქვს ხო დაიტრაბახა კიდევაც ხო ეს დროზე უნდა გაკეთდეს კიდე ბევრს აქვს კიდე იარაღი ხო და იმაში ბუინობენ იქნები და აი გაგაბლატავებთ მე თქვენ კარგად გაგაბლატავებთ ხო ახლა თემური ჯორბენაძე ჩემი მე გაწმინდენ ბიჭო ბიძინა ქეუბნები ბიჭო ჩამოდით ერთი გამოუშვი ვიღაცა ჩემ კუთხეში ერთი ამოხელა კუთხე და რამდენი კაცი ცხოვრობს ერთი გამოუშვი რამდენი ადამიანი რამდენი ახალგაზრდა ცხოვრობს რამდენი მამაკაცი ცხოვრობს გამოუშვით და შეხედეთ იქენ გამოუშვით ერთი თემური ჯორბენაძე მანამდე კაი ხანია მასმერე ბიჭო ახალგაზრდა კაცი რა მოკლა ჩამევიდა ერთი და რაღაცაზე ლაპარაკობდნენ ვაყური აქედან მეც გავიგონე ზოგი რამები ხო და გამოვიდა ეს ფორმა მოგდა თემური ჯორბენაძე ახალგაზრდა ჩემზე უცროსი რამდენი წლით ალბათ ედი 20 წლით მაინც 20 30 25 წლით მაინც ბავშვები იყო მაგენი მე რომ დიდი ვიყავ ხო და ბევრი ხალხია ბიძინა გომელაურს ვეუბნები ბევრი ხალხია ლანჩხუთში დახოცილი ამას ვინ გამეკეთებს ძალიან კარგი პიროვნება არის წულეისკირი ძალიან კარგად იქნა ხინე ევროპელებს მოკლედ რა მოაკეტინა ევროპელებს ძალიან კარგი ადამიანია მაგრამ ხალი ამას ვერ გამოიძიებს ჩემო კარგებო ხალი ვერ ამას უნდა მამაკაცი უნდა მე ვიცი ლანჩხუთში რაც ხდება ყველაფერი ამბავი ხო და ბათუმში არ ვიცი ბათუმში სხვა მაიცი ისაგერ უნახავ მე კაც რაც იცის ბათუმში რა ხდება და იმაში რა ხდება მე გიხსენეთ თქვენ ასანიძეები გიხსენეთ გომელაურო ვახტანგ გომელაურო გეუბნები ასანიძეებს მიხედეთ მე რაც თქვი ვილაპარაკე ის ნამდვილი ამბავია სიცრუე კი არა ნამდვილი ამბავია გამოხშობა უნდა 6 სულის ჩემი სიძის ჩემი მეუღლის შვილი პატარა შვილი გამოხშობა უნდა ძლივს დავიხსენით თავი გამოვედი იქით მე რომ წამოსული იყავ იქით ნახდათ რაღაცას მომიძებნდნენ რაღაცას და გამოგვახშობდნენ იქინე გეუბნებით ამას მე თქვენ არ გაპატიებთ ამას ხო და გაბლატავებული არიან ეს ასობენო ეს განსაკუთრებით თენგიზ ასანიძე ხო და იქ რო ყავს იგი რა ქვია სოფლიო ჩემპიონი ძალიან კარგი ვაშკაცია ვენაცვალე იმას მაგრამ აგენტანა იგი ნაცებთან ჩემო ბიზინა ტალახაძე ხომ გმირი პიროვნებაა კარგია ვენაცვალე მაგრამ აგენტთან არის აგენტთან ხო და როგორ იმას იზამს როგორ გააკეთებთ რაიმეს ჩემო ბიზინა დროზე გადმოდი ნორმალურ ხალხთან თორემ ეს ოცნება დაგიგდებს რეიტინგს ნულზე ჩემო ბიზინა არ მინდა ეს რომ გაკეთდეს მე და ამიტომ ვიბრძვი არ მინდა რომ თქვენ დაგივარდეს რეიტინგი კარგი ადამიანი მზადებით პატიოსანი წესიერი ხოს ყოველ შემთხვევაში რაღაც ზოგი დააბჩენს ეს ასია ისია რაღაცა რუსეთში იშოვა თუ რაღაცა იშოვა მაგის ჩვენი ჩემი საქმე პირდად არაა მაგი მოახმაროს ბუნებამ და ყველაფერმა მოახმაროს რას იშოვა მაგან ხო და საქართველოში მაგას არ უშოვია დააბაროთ წართვეს პულები ჯერ იყო და სანიკიძე და ხუხაშვილია თუ ხოხაშვილია რა ვიცი მეგას მამაძაღლი ვიღაცა ჯერაღენმა ტყავი გააძლეს დატერორებული ყავენ ბიზინა გეუბნებით ხალხო არ ჯერავს ეუნები ახლა ხო რომ რა ქნას ამ კაცმა რა ქნას ხო ახლა მოდგილაშილი იგენი ხო და თავი გონიათ იგენი მაგენი რაფერ აი მაგენი ყველა დასაჭირავია ჩემო
ვახტანგ გომელაურო გეუბნები, კარგი ადამიანი ბრძანდებით, კარგად გაართვით თავი ამ ახლანდელ იმას, აი ოპოზიცია და იმას, ეს ნაგვებმა რომ გადაწვეს თვით, კარგად გაართვით თავი ყველაფერი, ასევე ლილუაშვილმა კარგად გაართვით, კარგად იმუშავეთ, ხო და თუ არ გინდათ რეიტინგი დაგივარდეს და კიდე დიდხანს იყოთ ამ თანამდებობებზე, აუცილებლად უნდა გააკეთოთ ეს. უნდა დაიჭიროთ. გახარი არის დასაჭერი პირდაპირ. დიდი იგი რომ არის სამრეწველო ობიექტები რომ არის. გეუბნებით მე რკინიგზა აუცილებლად ახლა უყურე მე თქვენ შეიძლება მომკლავ. მე ჯერ არ ვიცი თუ მომკლავ და თუ მომკლავთ არა ხალხი გამოგიტანს ისე განაჩენს ყველას. საკაცეებით გამოგიტანებენ იქიდან. გეუბნებით მე ამას თქვენ. ხო და ამიტომ დროზე ვახტანგ გომელაურო კარგი კაცი ხარ, ლილუაშვილო კარგი ადამიანი ხარ და მოაგვარეთ ეს ამბავი, მოსყინდა ხალხს ამდენი სანამდე დავბერდი კაცი და სულ ამ საზიზღრობას უყურობ. მე რამდენია ლანჩხუთში შემსავით ხნიერი კაცი, რას უყუროთ, 40 წელიწადია ამ ყაჩაღებს და ამას უყუროთ. შევარდნაძის ბანდას უყუროთ 35 წელიწადია. შევარდნაძის ბანდას, მაგ მამაძაღლების მაგის. გეუბნებით დროზე მიხედეთ ამას. ლანჩხუთში არის ბანდა. ჯერ იყო შევარდნაძის ბანდა და ახლა შევარდნაძის ბანდა შეეკრა იმას, აქვია, გახარიას ბანდას. ხო და მე რო გეუბნები ის სწორია, ჩემო კარგებო, ჩემო ბიზნეს სწორია. ჩემთან მოვიდა ორი იგი რა ქვია, ორი თემური პატარაა. ასე მიქნეს მაშინ იმის ნაციონალების დროზე. იმ თემურის აღარ რა ვაიტყვის იგი, თემური პატარაა, მე ჩემ მეგონა. ის არ იტყვის ამას, იმის რომ მე არ ვიცი ახლა იმას რას იმას ხო და ამიტომ გეუბნები რომ მე იმას მიუტანე. მე ვერ დავიტოვებდი ორ ბლანკს ვერ დავიტოვებდი. ჩემი იმის ძალის ბლანკი მერე მოიტანეს, როცა ვიდავე ვიშხუბი ამდენი გვერდში მყავს რამოდენიმე რომელიც იყო დაკავშირებული არჩევნებთან. ხო და ყველა მუშაობს ოჯახებში, ყველა სული მუშაობს. სახში მოსამსახურეები ყავენ. შეხედეთ ამას, გამოიკვლიეთ ეს, თორე ჩვენ გამოვიკვლებთ ხალხი. აგერს ახლა კიდე იმდენი დანაშაული აქვს ლანჩხუთის რაიონში ჩადენილი. ეგერ ჩხაიზნები რომაა კიდე იქით პოლიციელები და იგენი. ბევრი დანაშაულები იგი ჩხაიზნების სიძეები რომ იყო და მიძეები რომ იყო, ყველას მაგენის იგი გამოიკვლიეთ გეუბნებით მე თქვენ. თორე ჩვენ გამოვიკვლებთ ამას. ხო. როგორ უნდა გაბედოს გახარიამ ძიძიგურმა. როცა რომე ლაპარაკობს მთელი ქართველი ხალხი. იმან რა ქვია, მიხეილ ჟვენტო რისთვის ბრძოლობთ ჩვენ, რომ რუსეთთან რკინიგზა გაიხსნას, ხო და ძიძიგური როგორ უნდა შევიდეს პარლამენტში. რკინიგზაზე დააჯინა იქინე გამსახურდიას დროზე, ხო და დაბლოკავით ამ რუსეთი ამ შტერმა ვითომ. რას დაბლოკავს რუსეთი? აგენმა კი არა, იგენმა ვერ სანქციები დაუწესეს. თელმა 59 ქვეყანა ემეღოდათ და ბოდიში და ჩემი ფეხები აგერ ვერაფერს დააკლებენ, ვერ გადაუღუნავენ პუტინს. პუტინი არის ვაშკაცი კაცი. თქვენ ხوار გონიათ ის რა ქვია, იქნე რო არის რა ქვია. ხო. ამიტომ ხო, ახლა კიდე ნიკოლოზ ჟავნაძე რომ იქიდა გვაშინებ ხალხს ისე იგი ახლა ეშინია ოცნებას, არაფერი არ ეშინია მაგენს ეშინია სხვა რამის გამოკვლევა ეშინია მაგენს. ხო, ისი ეშინია ახლა ბიზნეს აქამდე თუ არ ეშინო და ბიზნეს არ იმაშვები მე. ბიზნეს იქინე ყავენ, იქინე ძევლად აყვანილი. ახლა ჯერ სანიკიზეს ყავდა იმას, მერე ხიდაშელდა იმას რა ქვია. ეგერ მოусმინეთ რას ლაპარაკობს ინი დავით ნემსაძე. ახლა იმ ოცნებაში კი რამდენი არა იგი არის, რა ქვია, არა კეთილსინდისიერი ადამიანი არის, რამდენი ოცნებაში. ხო და აბრალებენ ბიზნეს. მე ისე თუ დააშავებენ თვითონ და მე ბიზნესა პასუხისმგებელი. ასე არ გამოგივათ. ყველა იცის ვინც რა წესიერი ადამიანი ვინცაა და
დინებაზე რა გადასული ყველა მისის იქინე ბიძინა რა არის და კობახიძე რა არის და ის პაპუასი რა არის და გინდა იგი მაპუასი და გინდა ყველაფერი იცის კალაძეც იციან გეუბნებით მე გითხარით ჩემო ბიძინა გითხარით რომ თუ გინდათ რომ კალაძე ჯერჯერობით შენებლობაში და მაშინ თბილისი გაალამაზა ასეთი კარგი მერი ჯერ არ ყოლია საქართველოს არ ყოლია მაგრამ ახლა მანამდე აქამდე სანამდე მერი გახდებოდა და კიდეც იქინე ბევრი რამე ვიცი ჩემო ბიძინა ბევრი რამე ვიცი ხო და ნუ მათქმიერთ ყველაფერს ამიტომ კალაძე იყოს ძალიან კარგი მერია ხო და გომელაური კარგად მუშაობს ლილუაშვილი კარგად მუშაობს არის ზოგიერთი მაგრამ ზოგი იქინე დაჟე ნარკომანებიც ყავენ ოცნებაში ნარკომანებიც სხვას თავი დაანებეს სხვა კიდევ სხვა სიკეთეს ჩემი გაჩერება არ იქნება მომკლავთ არა ან მე უნდა მომკლავთ ან თქვენ გაგიტანენ იქიდან რისი კანონი გიშველის რისი კანონის მიღება შეგიძლიათ 90 კაცს 89 გინდა ხან 88 ხართ ხან 89 ხართ ვერ გევიგეთ ახლა 12 კაცი გინდა გახარიაზე შეიყვანო ვინ შეყავს ვინ ნიკოლოზ ჟავანაძემ და დიტო ჩუბინიძემ რომ თქვა იქინე და შირატოში რომ დააგორეს ეს ჩუარი ეს ტრიაპკა მართლა ეს კაცია გინდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი იყო ეს ტრიაპკა ხო და ამ ტრიაპკასთან რომა ისინი ტრიაპკები არიან კიდევ ამბობ მიხეილ ჟვენტი ჩემო კარგო ჩემო კეთილო თემურ ფიფია მამუკა ფიფია არ არის კარგი საერთაშორისო მდივანია გეუბნებით აგერ ჩემო საყვარელო ხალხო აბულაძე პატა აბულაძე ტრისტან წითელაშვილო გეუბნებით ყველას რომ ასე ხდება ეს იარაღი ტრისტანს მაგალითად ეკუთვნის და აქვს ტარების ნება უნდა ქონდეს იარაღის თორა ჩუმჩუმად კი არა გძლებს რომ აქვენ იქინე იარაღი და იგენი ჩამოსართმევია ყველა ჩემო მიზინა ო და ბუინობენ ახან რამდენჯერ ერთი ახლა მე რომ დავდივარ ლანჩხუში ყოველთვის ვაგებ ერთმა ღვდელმაგე არა მეორე ღვდელმაგე არა ამ ხელაწვერები მოშობილი და როგორ მაშინებში და რა ფასიან მაშინებში არიან ჩამდარი კაცმა არის ის ჩამიარენ ჩამომიარენ ჩემი ნახვა ინტერესებდა მაგას ეს ასია ჩემო ბიძინა და ვახტანგ გომელაურო თო ამხელა კაცი თო 80 წლის დავხდები მალე თო რომ ეს ალაგმო უნდა ალაგმო რომ თუ გინდა დაგაფასოს ქართველმა ხალხმა და თუ გინდა კიდე დიდხანს გაიგრძელო ოცნებას რომ არ დარჩეს არა თუ კარგად იქნებით და თუ წესრად იქნებით არა კიდე გაგიგრძელდებათ ეს ვადა კიდე მე ამის პასუხისმგებელი მე ვარ რომ კიდე დარჩებით თუ ამ საქმეს თუ ამ გახარიას ბანდას და შევარნაძის ბანდას ალაგმავთ და ახლა გამსახურდიაზე მე არ მაქვს ლაპარაკი აქან სხვადასხვა აზრებია მე ადრე პირდაპირ პირველი ისე ლანჩხუში მე ხოდა ეგერ კითხეს იგი რომ არა ქვია ერთი აჭარელია ერთი აი აგის ზვიადისტი როის გახდა იგი ძახიან ეს ზვიადისტი როდის გახდა იგი რა ქვია ლეიბორისტი ხო და მაგრამ მე თვალი რო დავკარგე მომეცა დრო მომეცა ისე იგი ფიქრისა და ანალიზისა შემოკარგებო ყველაფერი დავსა ორი თვალით ვერ ვხედავდი ვერაფერს ვიყავ ვირივით მუშა 1000 ცალი ბლოკი დავაწყვე 1000 ცალი ბლოკმა გამეიარა ჩემ ხელში და სხვას მეხმარებოდა 10 კაც 15 კაც მეხმარებოდა ვირი ვიყავი მანამდე და ვერ გზნობდი ამას და ვერ ვხედავდი ვერაფერს თვალები რომ მქონდა ახლა ცალი თვალი რომ არ მაქვს ყველაფერს ვხედავ ისე იგი ყველაფერს სად რა არის დაგდებული სად ვინ მოვიდა მანქანის კვალი და ვინახე ჭიშკართან მობრუნებული ხო და არ მინდა ყველაფრის თქმა შემოკარგებო არ მინდა ხო და ნუ ჭუით მეიქაცით კიდო და ვისაც ბოდიში აქვს მოსახთალი ქართულ ხართან და პირადად შემთან ბოდიში მოიხადეთ თუ გინდა გაპატიო გეუბნებით ეხლა
ეხლა რაზე ვილაპარაკო სამცალი ახლა იმისა გუშინი კანე მაღაზიაში რაც მოხდა ისე 2 ლარით ისე ეწერა ფასი 12 ლარი და 90 კაპიკი და 14 ლარი და 50 კაპიკი წაიღო ისე იგი უყურე რა საკეთებენ უყურეთ ახლა მე არ მითხრა მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა უყურე ისე შენ ისე მიდიხარ ისე და ნახულობ ფასებს მოგაკ ხო და მე ისე აი და არ ინტერესდები შენ და იგი იქნე მე ეს ამანი იქნა ვასე ხალხი რომ აკვენ რაღაცა სისულელეები და იგენ რომ აკვენ ხელში არა ხო და ისე ამანო ასე იქნაო ისე იმან რაღაცა აკვენ ხელში რომ ადობენ იმას არა იმან ისე მოიტყულა ასე გამოდის აგი ფასი რატომ აწერია იმას ისეთი ფასი მაგრამ ამაზე აი ეს არის უნიშნელო ფაქტი მაგრამ ასეთები რამდენი ხდება რამდენი მამაძაღლობები ხდება ეს მაღაზიათა ქსელები რომა ეგენი სულ გასაუქმებელია როგორ შეიძლება ერთ კაცს ყველა საქართველოს რაიონში კონდეს ქსელები როგორ შეიძლება ჩემო ბიძინა ჩვენ რომ მოვალთ აგერ თემური ფიფია თემური პატარაია მიხეილ ჟღენტი მოვალთ არღულიანები მოვა უბილავები მოვა და გეუბნებით ჩვენ თუ ახლა არ მიხედავთ ამ ამბავს არა მე სასტიკად დაიჯდებით ყველა სასტიკად დაიჯდებით გეუბნებით კიდე გაქვენ ევროპის იმედი თქვენ ევროპას არა ჩემო კარგებო დაახურა გუშინ იყო თუ გუშინ წინ იყო იმან რა ქვია ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა დაახურა თავზე ბებიამისის ნიფხავი გაიგეთ თუ ვერ გაიგეთ დამთავრებულია ევროპის ამბავი ევროპა გაშავებულია ვინა მაკრონი ეს პიდარასტი ვინა მაკრონი გადაეცით თუ გინდა მისი კარი და ცოცხალი მისი ვინა მაკრონი ეს ვინდა იგი შოლცი კარა იგი სარა ვაგენკნეხტი გადასარევი პიროვნება ნახეთ რა ქნას აგერ კიდე არის ხალხი იქინე ხო და დამთავრებულია ევროპის საქმე ნუ ატყულებთ ხალხს ნიკოლოზ ჯავანაძე ნუ ატყულებ ხალხს არის შენ და შენი ლაპარაკი და შენი ტყუილით ეგერ ხალხი არ იყო შეიძლება ისეთ ცუდი ხალხი მოვიცილე ეგეთ იქიდან ისეთი სისულელეები ალაპარაკი ამ ხალხს კიდე გეუბნებით ბოლომდე არ გამიხსნია კარტი ბოლომდე არ გამიხსნია კიდე ბევრი რამე მაქვს სათქმელი მაგრამ გაჩერებული ვარ კიდე ეგება გონს მოხვიდეთ მეთქი გონს მოხვიდეთ ახლა სტრატეგიული ობიექტები კინიგზა უნდა გადაეცეს საქართველოს მოსახლეობას ჩემო ბიზინა გაიგეთ თუ ვერ გაიგეთ ეს უკვე ბოლო გაბრძოლებაა ჩვენი ბოლო ახლა რომ ქართველმა ხალხმა დამოუკიდებლობა რომ არ მოიპოვეს არა შემდეგ ვერასოდეს ვერ ეღირსება ქართველი ხალხი და გეუბნებით აგერ თელავირი გაქვენ სიონის ტაძარი გაქვენ კავკასიას ეძახით არ არის სიონი არის ორი გუნდია საფეხბურთო გუნდი ერთია შვეიცარიაში სიონისტები მთელი ტბარომა მთელი ბანკები იქინე სიონისტებისა და მეორე სიონი არის ლანჩმაში საქართველოში ბოლნისის სიონი მეტი სიონი არა სოფლიოში ამდენი გადათვალიერებული მაქვს ყველა იგენია ყველა გუნდები და ყველა ქვეყნები ამიტომ ვერ გააკეთებს ვერ გაყიდით ებრაელებზე ნავთობი რომ გაყიდული გაქვენ ებრაელებზე იქინე ბევრი რამე იმას ქართველი ხალხი მიხეილ ჟღენტო შევიკრათ პირი ხო და აგეს ყუდით ქვავასროლიოთ ყველას გეუბნებით მე ჩემო კარგო მიხეილ თემური პიფია თქვენი მეგვარე იყო იქინე პიფია იყო რომ მოკლეს იმ როლანდიას სოლი პიფია იყო გვარად იმას ის რაღაცა ისე გაუგებარ მდგომარეობაში მოვკვდა ის ქალი რაღაცა ოპერაციის დროს რაღაცა ოპერაცია მოუგონეს რა ვიცი რა კნეს მაგრამ მისი მეუღლე თემურ პიფია ის ქალი იყო პიფია ხო და შენი მეგვარე იყო და არ იყო თლა ისე ცუდი ქალი არ იყო ეს მერიკ ერქვა სახელი ხო და მისი ქმარის ახლა სულა გადამრია კაცი არ იყო მაგრამ როგორ შეიძლება ასეთი შვილი ჩემო კარგებო შვილი რომ ბაბუას დედას შეაგინებს ახლა ისე რა მოხდა აგინა ამ შვილი გადერია კაცო
ხან იყვირებდა ხო და ბოლოს იმ დროზე მიდა მანაც შეაგინა დედა იმან ხომ დედა შეაგინა შვილიშვილმა მე ისე წებიდა მისაგმე ამანაც შეაგინა დედა ისე გამოაშტერენ კაცი რა მამაძაღლები არიან ლანჩხუთში ახლა ლანჩხუთი ასე პატარა რაიონი და ასე ლანჩხუთში რომ ამფერი ამბავი ახლა ოზურგეთში რა იქნება და ეგრე სხვაგან რა იქნება სამჯერ მეტი დიდი ქალაქია ოზურგეთი ის ჩიგოგიძე თქვა რომ აკებთ ფიფია იმან თემურ ფიფია ამხანაგია იმის ეთყობა კაცო ამხანაგი იყოს მაგრამ მე არ ვერში არაფერს კაცო ფულები ჩამოყარჭლოს ფულები ლანჩხუთში ერთჯერ არა ჩამოსული ერთჯერ არ ყოფილა ლანჩხუთში იგი ჩხაიძე იყო თემური ჩხაიძე იყო ლანჩხუთში მაგრამ რა გინდა გააკეთა რამე ერთი მე გავაკეთე და ერთი იმან ვინ მე წილოსანმა გააკეთა რამე გააკეთა წილოსანმა რამე არაფერი არ გაუკეთებია ლანჩხუთში შემოკარგებო რაც ბანდები იყო იმ ბანდები ბუინობენ დღეს ვაბუინებ მაგას კარგად ხო არ არსებობს დარღვევები დანაშაული ლანჩხუთში რომ არ მოხდარიყო დანაშაული დარღვევები ყველანაირი დარღვევებია ახლა ნეპოტიზმიც არის კორუფციაც არის ისეთი ხალხი ყავენ გაფორმებული სამი კაც მიყავს ხო და რამდენი ხანი ახლა ის ქალი დავადებულია და რამდენი ხანია ხელფასღებულობს რამიშვილი ლია რამიშვილი რამდენი ხანია ხელფასღებულობს ადამიანი სამ კაც მიყავდა ძლივს აიყვანეს ხო და ვიღაცა გამოედგა იქინე იმის საქმეა რა გვარი იყო მოიცა რა გვარი იყო რაღაცა აღარ მახსოვს ახლა ხო და ისე ახლა თუ გინდა შენ არის უკვე ასული საიყო ასული პირველ სართულზე აღავდე და იგი მეოთხე სართულზეა ასავალი 12 საათზე დღის 12 საათზე იქინე ავიდო და პირველ საათზე ისე პირველ საათამდე უცადოთ უნდა ამ ძორებს უნდა უცადოთ მიდის წესიერი კაცი პატიოსანი კაცი მიდის მერიაში და რამდენი ხანი უნდა ვცად 9 საათზე დიესობით იქინე ყველა მალე დადგება დაშტობილი იქნებით როგორც სარი იქინე 9 საათზე მალე თქვენ არ ხსოვნიათ ვინა თემური პატარა აქვს მე მეორე იგი ვარ რა ქვია მეორე ნოე პატარაია ვარ გეუბნებით მე თქვენ ყუითი მოიქეცით ყველამ თუ გინდათ რომ ნორმალურად წავიდეს საქმე ლანჩხუთში და ყველა ვიყოთ მეგობრობა სულ ცალხარეს და სულ ცალხარეს კარგი იგი რა გამიკეთეთ რომელიმე რა გამიკეთეთ თელი კუთხე გადამემტერავ თელი კუთხე დაიხოცა ერთი მოგდა ერთი ახალგაზრდა მოგდა მეორე ახალგაზრდა მოგდა მესამე მოგდა მეოთხე ჩემი ბრალია ბიზინა ეს კაცო ჩემი ბრალია ო აი ახლა აიყო ეს მე ლანჩხუთის პირობებში დავამტკიცე დროზე ალაგმეთ ოპოზიცია ვის ეკითხებით ან რატომ გაინტერესებთ მათი აზრი ტრამპმა მათ გამოუტანა განაჩენი ეხლა შინაურებზე ჩემი პარტიის კონსერვატორებს მინდა მივადგერთ ის სერიოზულად ბაბუა რომ თავში არ აგივარდეთ იგი რაებს ლაპარაკობთ იქინე რისი რა ქვია რისი რა თქვით ო ესე იგი მოიცაგერ უტოპიურობას ახსენებთ რისი კომუნიზმი იყო უტოპია კომუნიზმი იყო უტოპია ჩემოკარგებო კომუნიზმი არ იყო კომუნისტურ პარტიაში რომ იყო შემძრალი ეს გველები არა აგენი იყო უტოპია თორე ჩინეთში ეგ არის უტოპია არის კონსერვატორებს გეუბნებით მახარაძე და კარდავა და იგენი რომ მარტინენკო ეგენი რო ხარ იმათ გეუბნებით რაებს ლაპარაკობთ რა ისი უტოპია და რა უტოპია სტალინი არ იყო კონსერვატორი სტალინი ხო იყო კომუნისტი და არ იყო კონსერვატორი ხო და სოციალისტები ვითომ ყველა ლიბერალებია რაებს როშავთ კაცო სისხლია ხალხი გაყურებს ზოგი ჭკვიანიკა ზოგი ვინც არის ის კაი მაგრამ ხო და როგორ შეიძლება სტალინის მეტი კონსერვატორი ვინ იყო მთელ მსოფლიოში არავინ არ ყოფილა ასევეა სი ძინპინი რო იძახით ისე იგი
თითქოს ისე იგი ეს გარყვნილობა, ესე იგი ლიბერალების ბრალია. ლიბერალი, ისე იგი კომუნისტური პარტია ჩინეთში, მაგრამ ნახავთ ვინმეს ან ბოდიში და ან ტრანსგენდერს ნახავთ, ან ვინმეს ნახავთ იქნე. ყველაფერი კაცურად აქვს იმკა საწყობილი, კონსერვატიულად აქვს. ამიტომ ლაპარაკობ მე ქართული სოციალისტური პარტია ჩინური მოდელის. ხოდა კონსერვატიული აზროვნების თუ არ არის კონსერვატორი სი ძინპინი, ნახეთ, მე ჩაბრძანდით და შეამოწმეთ. კონსერვატორებს გეუბნებით ხოდა დაილაპარაკეთ ახლა. თქვენ ახლა არაგივარდეთ თავში. კარგი ბიჭები ხართ, შეგაქეთ მაშინ, მაგრამ ასეთი ლაპარაკი ამდო გააკრიტიკეთ თავრობა, გააკრიტიკეთ. არასწორად რომ ღებულობენ იმას ამას, მაგრამ იმას და დაანებეთ თავ თქვენ კომუნისტები გინდა გააშავოთ? ვერ გააშავებთ კომუნისტებს თქვენ. კომუნისტები ვინ იყო იქნე სტალინის მერე, ვინ იყო კომუნისტი? ერთი ბრეჟნევს არ აუშავდა კიდო. ბრეჟნევის დროს ბევრი სასიკეთო საქმე გაკეთდა. ხო და ეს ასია ჩემო კარგებო. ახლა კიდე სოციალისტებს მინდა გითხრათ იქინე თემურ ფიფია ძალიან ჭკვიანი ადამიანია და ლობჟანიძე არ უნდა ასეთი თითქოს ახლა სოციალისტები თითქოს ლიბერალები არის. რა ლაპარაკია ეს? რა ლაპარაკია? რისი იგი არის? რომელი იყო ერთი ლენინს მოუგონეს დაწამეს ცილი. თორე ტრამპი იგი რა ქვია, ტროცკი იყო მამაძაღლი, ხოდა საზღარი ტიპი. ყველანაირი გათახსირებული ადამიანი იყო, მაგრამ ვინ იყო იმ მარქსი, როგორი კაცი იყო, ერსტელმანი, როგორი რას მელაპარაკებით? რომ იქექები იქინე ჩემო ილია ლორდკიპანიძე გეუბნები, ჯერ ჩემო ბაბუა დამიჯერე, ჯერ წველი გაიპარსე თუ გინდა პარლამენტში მოხვდე. წველი გაიპარსე და დიემსგავსე ადამიანს. აბრამსον დამსგავსები ხარ, მამა აბრამი იყო ასე, ცხვარს აძოვებდა. ხო და გაბურდულია ასე. წვერი გაიპარსეთ. ხო და პარლამენტში ვერ შევხვალთ, მაშინ დლის ანაფორა ჩაიცვით. ხო და შედით პარლამენტში. არავის არ დავინდობ ყველაფერს ვეტყვი, ჩემი ანსაც და სხვისი ანსაც. ეხლა ჩემო კარგებო, კიდევ შეიცვალა ახლა. კიდევ მე არ მეგონა თუ შეიცვლებოდა, მაგრამ თანდათანობით მის სიკეთეებს ლაპარაკობენ. ახლა ყვარასხელიან რა თქვა სიკეთე. თქვა რომ იქინე ისე წარუმძღვარებენ, რო იმა ადგენ რაღაცას, გადაცემა გინდა, რა გინდა შენ, ან გოგუაზის წამზვარებ. გოგუაზი ყველა არა, მაგრამ ვახტანგ გოგუაზის იგი რა თქინდა მე კი ვახტანგ გოგუაზი შეიძლება შენი ზმაკაცი იყოს შევარდნაძე, თქვენ ჩამოიყვანეთ იმაში თბილისში, თქვენ დადიოდით იქით, თქვენ ჩამოიყვანეთ, მაგრამ მე მეგონა ნაღდი იყავით, რა ქვია, ნაღდი ლაპარაკობდი რომ კაპიტალიზმა მოჭამა მის რო დალპა კაპიტალიზმია და სოციალიზმი უნდა მოვიდესო და პუტინს აკებდი ყველაფერს კარგი მეგონი, მაგრამ ვინ ახსენე მე და ვინ სათავე იმან ასე თქვა ამას რაში მჭირდება? მე ვახტანგ გოგუაძემ რა თქვა შევარდნაძის პარლამენტის თავმჯდომარემ, მოღალატეთა კავშირმა რა თქვა? მე რაში მჭირდება? აგი ყვარასხელია ჩემო ძამიკო, გადაგისვი ხაზი და წევრი იყავი. ისე ეს ხალხი არის, ეს 62 კაცი შეიძლება მოხდეს პარლამენტში, შეიძლება. ხო და გადაგისვი ხაზი და პარლამენტში ვეღარ მოხვდები. ახლა და ყავდე შენი გოგუაძე ლანჩხუთში არის, ჩამოდი, მაგრამ მისი ვახტანგ გოგუაძის არაფინ არაა ლანჩხუთში. აქ რო გოგუაძეა, იგენის დავით გოგუაძეა, კიდო ისტორიკოსი კაცი, ძალიან კარგი პიროვნება. ძალიან აგერ მაგ მისი ნაწერები და იგენი ხვამლზე და იმაზე, ძალიან კარგი პიროვნება. მაგრამ იმისიგანი ლანჩხუთში არც ერთი არ არის. ხო და ამიტომ გადაგიყვანე ეგერ ქვედა იმაში, ხო და თუ არ დაგვაფინანსენ არა, აგენი მიიღებენ ახლა ეს 62 კაცი მიიღებენ 6000 ლარს, დანარჩენი მიიღებენ 3000 რაღაცა, 3500 ანავე და ასე იმდენი იხტუნე რომ დაკარგე რამოდენიმე წელიწადში რამდენი თანხა იქნებოდა ეს.
რაც მოგივა დავითაო, ყველა თქვენი თავითაო. ხო, ახლა მე ვიტო ჩუბინიძე პირველს დავყავდა, მაგრამ მე გადავიყვან. ახლა უყურე, შევიყვანე იქინე მეორე ადგილზე თემურ ფიფია. თემურ ფიფია. ხო და ყვარაცხელიას ადგილზე შევიყვანე ირაკლი მარტინენკო. ირაკლი მარტინენკო იმაში კონსერვატორებში რომ არის. ასე რომ ირაკლი ჩემო ბაბუა ხარ აგერ მეოთხე ადგილზე ხარ. შემდეგ კარტოზია მამუკა ძალიან კარგი პიროვნებაა, ვენაცვალე, თინა თოფურია, თინა გოცაძე, გრიშა ონიანი, ნატა არღლიანი, თემურ მაკარიძეს ერთი რაღაცა, ერთი უკარი თვალი რაღაცა, ხო და მე ვერ გავიგე ნიკოლოზ ჟავნაძე მოიწვია თემურ მაკარიძეს გამაგებინეთ ერთი როგორ ლაპარაკობს რასიზმს, გამაგებინეთ ერთი. მიწერია თემურ მაკარიძე არ ვიცნობ კაცს. ხო ახლა უყურე შავლებ ჭყოიძე მაშინ თქვი წინა ნაწილში რომ ხო და შავლებ ჭყოიძის მაგრამ ქარდავა გიორგი გადმოვიდა მე-11 ადგილზე. მერე მიხეილი ჟღენტი, ელიზბარ ელიზბარაშვილი, ალთინოკი ნანა, დავით თორდია, ნემსაძეს მე მგონია აგენია ჩემი ბრალი არა, რა ვქნა ბაბუ არა, ძალიან კარგი ახალგაზრდა ხარ, მე მომწონხარ, მაგრამ ჩემ ჭკუაზე გაიარს ეს ოცნება, ჯერ არ გაიარს, მაგრამ შემდეგ გავაროვნიებთ ამას ჩვენ ჭკუაზე. ხო. ხო დავით თორდია, ნემსაძე თუ არ ჩამოვიდა იმის მაგივრად. დავით თორდია, ძალიან კარგი დავით სიმართლე ილაპარაკი ახლა ბოლოს იგი ბლოგები დადევიკიდო. ასე სიმართლე, ნუ გაშიდა ვერაკაცი ვერაფერს ვერ გვიზამს. მეც ასეთი აზრი მაქვს და ზუსტად არ ვიცი ახლა თქვენსავით. არ ვიცი მე ახლა ეს ბიბლიაში და მაშინ ვერ ყვევი შემოკარგებო. ხემატრიაში და ბიბლიაში ვერ ყვევი. ამიტომ ხო ახლა დავყვეთ მე-16 ადგილას სპირიდონ სქიპურიშვილი. პირველ 20-ში პარლამენტში ხვდებით პირდაპირ. შემოკარგო სპირიდონ სქიპურიშვილო. ხო, ისე იგი მე-16 ადგილზე, მე-17 ისე გულბათ რცხილაძე, მე-18-ზე გირგულიანი დავითი, ახალგაზრდა კაცი რომა, შემდეგ მე-19 ედიშერ გვენეტაძე და მე-20 ჭიქაშვილი ბერაბი. ახლა თუ აგი გადასასწორებელი დამირჩა და მაშინ დავანებებ ფლავს ყველაფერს და იქენთი. იმ დროზე ისე სპეციალურად მიკეთებენ ამას. არიან შემოგზანილი ხალხი, ვიცი მე რასაკეთება, მაგრამ მაინც არ იმასვლიდან ამას. ახლა მეორე 20-ული. მეორე 20-ში არ მომხდარა იგი ბევრი გადანაცვლება. ქარდავა გიორგი ხო გადევიდა იქით, ქარდავას მაგირად შოთა მარტინენკო შემოვიდა მეორე 20-ული. კი იყო მაგენი, მაგრამ ქარდავა რო გადავიდა იქით, იმის ადგილზე შოთა მარტინენკო შემოვიდა. კერესელიძე გიორგი 21 იგი მორგოშია კონსტანტინე, ქეთი დოლიძე, რამაზ გაგნიძე, რევა ზოგუჟავა, ჩუბინიძე დავითი რომა ის პოლკოვნიკი კაცი რომაა იგი. შემდეგ მე-7 თამარ კიკნაძე, ირმა ცენტერაძე, პაატა აბულაძე, ვაჟა პატარაია, თენგო ომანიძე, ხალვაში თემური, ჭკადუა ნონა. ხო და გიორგი ქარდავა რომ იყო ახლა აქანე აგერ არა, იმის მაგალითად შოთა მარტინენკო, ემზარ კვიციანი, ვატო შაქარაშვილი, ოცნების წარმომადგენელია ეგის და აბულაძეს, მაგრამ კარგი ხალხი ჩანა, კარგი. სამშობლოს პატრიოტები არიან. ხო. ხო, შემდეგ ბაკურ სვანიძე, მე-18 დიტო ჩუბინიძე. ახლა უყურე, ამ 62 ადამიანში არ აქვს ნიშნულობა ის პირველი იქნება თუ მეორე იქნება თუ მე-20 იქნება. ყველას მოგეცემათ საშუალება თქვენი აზრის გამოთქმის. ყველას მოგეცემათ საშუალება და ნახოთ ეთი როგორი მებრძოლები ხარ და როგორი მოლაპარაკე იქნებით ყველა. ხო და ეს 62 კაცის გარდა კიდე იმას ვიტყვი შემდეგ. ეს მეორე 20-ული იყო. ხო, ისე მე-18 დიტო ჩუბინიძე, მე-19 ზური მახარაძე და გიორგი ირემაძე. მახარაძე მე მგონი ამაში მყავს. იქიდან ხო შემიყვანია პირველში ერთი კიდო გადავათვალიელო კარგად. ხო, არ მყავს იმ ქარდავა მყავს იქიდან. ხო. ქარდავა მყავს და ირაკლი მარტინენკო მყავს. ირაკლი მარტინენკო შევიდა იქანე.
ხო, ახლა მესამე უნდა ხო, ახლა მესამე უცეული. მესამე უცეული. ვიქტორია ივანოვა, თხილაიშვილი, იგორ გიორგაძე. იქინე თორდია რომ გადავიდა წინ არა თორდიას ადგილზე ჩაიწერა იგორ გიორგაძე. ამასაც მოუწევს პარლამენტში შემოსვლა. ხო, ამას პასპორტი აუცილებლად უნდა მიცეთ იგორ გიორგაძეს. ასეთი კარგი ქართველი მე პირადად არ მეგულება საქართველოში. ლობჟანიძე ილია, მეოთხე ადგილზე ხარ, ლობჟანიძე ბაბუა. წვერი გაიპარს ახლა ეს ამაში თქვენ მე ვერც მიჩივლეთ, ამაში და ვერც პასუხს მაგებიეთ, იმიტომ რომ გეუბნებით გთხოვთ, ისე იგი უფროსი კაცი რომ გაიპარს ეს წვერი. არ არის პარლამენტში თუ არ ხარ რელიგიის წარმომადგენელი, ამ ხელა წვერი მოშობილი. ამიტომ დროზე გაიპარს, ისე თუ გინდა პარლამენტში შეხვიდე. თუ არა არ შეგიშვები ისე პარლამენტში და იყავი კონდეს ეს წვერი მოშობილი. მეხუთე გალინა იხანაშია, მეექვსე თენგიზ კუნჭულია, მეშვიდე მაია ნიკოლეიშვილი, მერვე კახა ზაგანია, მეცხრე კორკოტაშვილი გია, მეათე ნაჭყებია ზური. ნაჭყებია არის სუფთა მეგრელი, სუფთა მარგალია ნაჭყებია. ძალიან ლანჩხუთში იყო ნაჭყებია, რა კარგი კაცი იყო იცი, მაგრამ იმას ცოლი ყავდა დოლიძე და იგენი რაღაც აბიცი რაღაც ბანდიანი ხალხი ხო და ძალიან კარგი პიროვნება იყო, შვილი ყავდა იმას ძალიან კარგი ბიჭი იყო, მახსოვს. ხო. ეხლა მე-11 კობრავა გუგა, მე-12 ირაკლი ზაქარეიშვილი, მე-13 კობა კუპრაძე, მე-14 ირაკლი ფირცხალია, მე-15 მაისურაძე მაია, მე-16 ალა ალოიანი. და აქ ლობჟანიძე ყავდა, და ეგეთ ჩავწერე წინ გადავიყვანე იმის მაგერად ლიკა გამრეკელი. ლიკა ჩემო კარგო, ჩემო ბაბუა, კარგი ქალიშვილი ბრძანდებით, გავრეკოთ ეგ გამრეკელი ხომ ხარ? გავრეკოთ ეს უსინდისო ადამიანები ვინც არის. ძალიან კარგად მომეწონე, მაგარი მომზადებული ხარ, ნუ გეშინია, ერთად ვიყოთ. შემდეგ მე-18 ზაზა გვიმრაძე, მე-19 ნიკოლოზ ჟავანაძე, ნიკოლოზ დაანებე მე ჩემი მithქვია ეს დაანებე თავი მოიქეცი სხვის ნალაპარაკებს და იქიდან ნუ არ ვიცი ხომ არ გიწერს ვინმე იქიდან რა უნდა ილაპარაკო შემთხვევით. კარგი ახალგაზრდა ხარ, გინდა ურე ახლა ურე ვარდები რაში უპირა იმაში უკიდურესობაში ვარდები, გინდა ბრძოლობ რუსეთი იზახი და გამსახურდია კაი კაცი იყო იზახი. გამსახურდია და ძიძიგურმა დაგანმა დაანგრია და შევარდნაძემ დამან. საბჭოთა კავშირი თუ მე ხომ არ დავინგრებია ჩემო ბაბუა. ამიტომ ერთ იმას მიაწექი, გინდა საბჭოთა კავშირი არა ამას მიაწექი, ამაზე ილაპარაკე, რომ ვინც გიშლის, ხედავ იმა. არავის არ ჭირდება თქვენი დაცვა ნიკოლოზ, არავის არ ჭირდება. ყველას იმდენი დამცა ვიყავენ და იმდენი იგიყავენ, კარგად ისით ყველა, ნუ მალაპარაკებთ ყველაფერს. ხო. ზაზა გვიმრაძე. მე მიყვარს მებრძოლი ადამიანი, მებრძოლი იყავი. ამდენი ციხე გამოიარე, ამდენი იგი და მებრძოლი უნდა დარჩე ბოლომდე. ხო და სულ სიმართლის მოლაპარაკე. ნიკოლოზ ჟავანაძე ქეთქვი, ყოტე ფხოიძე, თქვენ რომ თქვით ტრისტან, ჩემო კარგო ტრისტან, ამხანაგო ტრისტან, თქვენ რა თქვით, ყველა ჩავწერი აგერ 22 კაცი ახლა მაშინ, სულ ხართ ეგენი არის 62 კაცი, ხო და ვიბრძოლოთ ახლა, იმას ოცნებას კი ვაქებთ კაცო. დამიჯერეთ კაცო. ამ ხალხს გეუბნებით ოცნებას, კი ვიცი მე თქვენზე მეტად რაფერ შეაკებთ იმას. ჩემზე მეტად რაფერ შეაკებთ. ვინცაა შესაკები? მაგანი არის შესაკები? გეტყვით აგერ. ბიზინა ივანიშვილი არის ალალი ადამიანი, წესიერი პატიოსანი ადამიანი. კარგია გომელაური, კარგია იგი რა ქვია ლილუაშვილი. ეგენმა იმუშავენ ფილიგრანული სიზუსტით.
კარგად იმუშავენ. ხო და კახას არა უშავს, კახაც კარგი მერი არის. კარგი მერი არის, მაგრამ ნათქვამია, ისე იგი დავერია, რუსულად. ჩამოყარგო ბიზინა. ეს სიბრძნეა, ესე დავერია, ნო პრავერია. ხომ დამიგეთ, რას ვამბობ ბიზინა. ისე იგი ენდეთ, მაგრამ შეამოწმოთ უნდა მაინც. რამაზ ღვალაძე, რევას სახვაძე, ეს 62 კაცი უნდა შევიდეს პარლამენტში, თუ გიდებიან საქართველოში მშვიდობა ჩამოყალიბდეს. თუ ასე გეცოდებათ გახარია იდე დაუთმეთ ადგილი იქიდან რომ ყავს რამდენი 90 კაცმა ინჯია ჯერწი წავიდა მე დაბრუნდა რა ვიცი ეგერ ინჯიაზე და იმაზე ილაპარაკა იმანა ქვია დავით ნემსაძემ სხვათა შორის შეიძლება სწორი ილაპარაკა ეს ინჯია მილიონერია ხო და არ მინდა ყველაფრის თქმა დავანდა ისი იგი არის მაგით ისი რაც ქვია იმას რო იყო ისე იგი უხუცესთა საბჭო და ინჯიამ ჩამოაყალიბა ეს რა თქმა ასეთი უხუცესი საბჭო კვარაცხელას უნდა ასეთი უხუცესთა და შედი იქინე უხუცესთა საბჭოში ასეთ ამრიგად 62 კაცი ჩამოთვალე ახლა გადავდივარ შემდეგ ოცეულებზე 170 კაცი დაასახელა ოცნებამ მე 160 მყავს ჯერ 161-ია თუ 162 შეიძლება კიდე 170 მაგრამ იგენ დავტოვო უნდა X-ები დავტოვო იქნება ბევრი რომ შემეშალოს რამე და ახლა ურე ეს 62 კაცის გარდა არა სხვას ყველას ხელფასი ერთნაირი გექნება თუ არ დაგვაფინანსა ჩვენმა კარგმა პატივცემულმა ბიზინამ თუ არ დაგვაფინანსა ისე იგი თუ ბიზინა არა გადამუდები მაგრამ აგენია ეს ოცნება გადამუდები ხო და აგენმა შეიძლება გადაყაროს და არაფერი არ მოგწეს ამიტომ იგენი მიიღებენ 6000 ლარს დანარჩენები 3000 რაღაცა ლარს ხო და აქანე სულ ერთია გინდა შენ 31 ადგილზე იყავი გინდა 91 ადგილზე არა აქ ამას დიდი მნიშვნელი ვინც კარგად ილაპარაკებს და კარგად მოიქცევა წამოიწევა წინ ეხლა მეოთხე ოცეული ხო აი ეგ კი მქონდა ნათქვა მაგრამ კიდევ ნაზიმ სირალიევი ლუიზა პატარაია ვორაგველიძია მაგრამ პატარაია ვორაგველიძია ქმარი მისი ავით მელქონიანი იაკობ ჯერემი ქეთი პატარაია ეგეც ჯორბენაძია პატარაია კი ახლა ამდენი იტყვიან ამ პატარაებით გაავსო ამ კაცმა რა გავავსია ეგი პატარაია რა ჯორბენაძია მისი გვარი ხო და თამაზი სეირანოვი, ხიქმეთ ხასანოვი, ალიკა ასლანიანი, ფერაი ყურბანოღლუ, მელიქიშვილი ხათუნა, დავით ახვლედიანი, მე-12 მახარაძე რუსუდან, მე-13 ზაზა შელია, მე-14 ეკა ძამაშვილი, მე-15 ია ხალვაში, მე-16 პატაშვილი ნინო, მე-17 კუპრავა როზეტა, მე-18 ლიანა რამაზაშვილი, მე-19 ლომინაძე მარია დედამის მარო ეთქვა. ხო და მე-20 მყავს საკანე? უკავა ამაში უნია. ჯერ ლორდკიფანიძე მეწერა მარას. სულ ერთია ამას დიდი მნიშვნელია რა აქ შემოკარგებო. ეს მე-4 და ეს მე-4 იგი და მერვე იგი